Justiciis ministri tavis mkhari pozitsiit dges iqo shesanishnavi motsodebis simagleze magram samtsukharot antidasalur diskurs aqs gasakhani am kveqanashi aidi baratebis tema sakartvelos dasolitsken slas ver sheachereps magram samtsukharot fashisturi motsodebebits nobili adamianebi dimitri lordkipanidze aseve sakartvelos martmadgebluri eklesiis garkveuli natsili სწორედ ამ ირაციონალურ შიშს ამკვიდრებენ, რომლის ერთადერთი მიზანია ჩვენ არ გავხდეთ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. სულ ბოლო კომენტარი. დარბაში ხართ უმრავლესობა, საზოგადოებაში ხართ უმცირესობა. ჩვენ გაქვთ უფლება არაიღოთ ფარათი და არ იყოთ ამ ქვეყნის დავასრულო და გადაცემა შეუძლებელი ამ რეჟიმის უფლება არ აღიაროთ ეს სახელმწიფო. კარგი, მაგრამ მე თქვენ გაგკრიტიკებთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ განვითარებული და მოუკიდებელი საქართველოს წინააღმდეგ. კარგი, თქვენ ხართ სამწუხაროდ ბნელი ძალების მომხრეები. ასეთი რთული არის აქ უკვე სიტუაციის. ბევრი ბრძანდები. კარგი, ნათია ზე